პირველი კადრები გუგუტიანთ კარიდან, სადაც ოკუპანტები მავთულ ხალხებს ავლებენ, რა ხდება ოკუპირებულ რეგიონში. ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტების ინსტიტუტის დაბრუნება ქართულ ციხეებში, სახალხო დამცველის ხმაურიანი მოხსენება პარლამენტში. მოგესალმებით, ეს არის მთავარი 12 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ეგრეთ წოდებული მაყურებლების და კრიმინალური ავტორიტეტების ინსტიტუტის დაბრუნება ქართულ ციხეებში, სახალხო დამცველის ხმაურიანი მოხსენება პარლამენტში, რომელიც ომბუდსმენის აპარატის მონიტორინგის საგანგაშო შედეგებს ასახავს. ნინო ლომჯარიას წარმომადგენლებმა მონიტორინგი სულ სასჯელ აღსრულების 4 დაწესებულებაში ჩაატარეს, მათ შორის 2 დახურული და 2 ნახევრად დახურული ტიპის დაწესებულებაა, სადაც შედეგები მართლაც შოკის მომგვრელია. ყველა ამ დაწესებულებაში საგანგაშო ფორმა მიიღო მაყურებლების და კრიმინალური ავტორიტეტების ინსტიტუტის გაძლიერებამ, რომლებიც აკონტროლებენ ყველაფერს პატიმრებისთვის ჩარიცხული თანხების ჩათვლით. ნინო ლომჯარიას ამ უმწავეს მოხსენებას პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე ისმენს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანიც. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება ახლა საკომიტეტო განხილვის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, უპასუხა თუ არა უკვე ნინო ლომჯარიას კრიტიკას თეა წულუკიანმა? დიახ, თეა წულუკიანი ამ წუთებში დგას ტრიბუნასთან და პასუხობს ნინო ლომჯარიას. თეა წულუკიანი პირდაპირ მნიშვნელობით თავს დაესხა დღეს სახალხო დამცველს და მან არაერთხელ ახსენა ის, რომ სახალხო დამცველი და მისი აპარატი მთლიანად არაპროფესიონალები არიან, ისინი არადიოროვნად ასრულებენ თავიანთ საქმეს და დღეს თეა წულუკიანი საუბრობდა იმაზე, რომ რაზეც საუბრობს სახალხო დამცველი, რომ მაყურებლების ინსტიტუტი საქვს სისტემური ხასიათი და არის პრობლემები ციხეებში, ეს ყველაფერი არის თხույლი და მხოლოდ სწორებზე დაფუძნებული საკითხები. როგორც ჩანს, თეა წულუკიანი გააღიზიანა იმას, რომ სწორედ ნინო ლომჯარიამ დღეს თქვა, რომ ციხეებში ეს ბოლო წლებში განსაკუთრებით არის კრიმინალური სუბკულტურა გაძლიერებული, არაფორმალური მმართველობა არის იქ და დღეს სახალხო დამცველს პირდაპირ დაუარნოსა თეა წულუკიანმა, რომ უახლოეს პერიოდში მას მოუწევს პროკურატურაში მისვლა, რადგანაც მისი თქმით ნინო ლომჯარიას ეს ანგარიში პროკურატურაში არის გადაგზავნილი და სახალხო დამცველმა უნდა უპასუხოს კითხვებს რეალურად რა ხდება მართლაც ციხეებში და კონკრეტული სახელები, გვარები და პატიმრები უნდა დაასახელოს იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ არის მაყურებელი და ვინ აკეთებს იმას, რომ ციხეებში იყოს სისტემური ხასიათის ისეთი დანაშაულებები, რომელზეც ნინო ლომჯარია საუბრობს. ნომერ მეორე დაწესებულებაში, რომელიც დახურული ტიპის არის, პატიმრები 23 საათის განმავლობაში იმყოფებიან საკანში. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ კრიმინალური სუბკულტურის წარმომადგენლები თავისუფლად გადაადგილდებიან დაწესებულების ტერიტორიაზე, აკონტროლებენ პატიმრებს, აგროვებენ ეგრეთ წოდებულ საერთოს, შედიან საკნებში და ურჩპატიმრებს ფიზიკურადაც უსწორდებიან. ვინც არ დაემორჩილება მათ მოთხოვნებს, სოციუმიდან რიყავენ და გადაყავთ სხვა კორპუსში. პატიმრებს ართმევენ ოჯახის მიერ გამოგზავნილ ტანსაცმელს. ეგრეთ წოდებული ციხის მაყურებლები სამეურნეო სამსახურში ჩარიცხული პატიმრების დახმარებით აკონტროლებენ პატიმრების ბარათზე დარიცხულ თანხებს, სასაუბრო თანხებს. ამისთვის მათ აქვთ სპეციალური ჟურნალები, სადაც მითითებულია პატიმრის სახელი და გვარი, ბარათის შემოწმების დრო და ბარათზე დარიცხული თანხის ოდენობა. სპეციალური პრევენციული ჯგუფის წევრებმა ასეთი ჟურნალები ერთ-ერთ კორპუსშიც აღმოაჩინეს. ნომერ მერვე დანის დაწესებულებაში არიან ადმინისტრაციასთან დაახლოებული მსჯავრდებულები, რომელთაც გარკვეული სახის გავლენები აქვთ პატიმრებზე და საჭიროების შემთხვევაში ადმინისტრაცია მათ იყენებს პატიმრებთან ურთიერთობის მოსაგვარებლად. ჩვენ ამ ტრიბუნიდან მოვისმინეთ სიმართლეც, მოვისმინეთ ჭორებიც, მოვისმინეთ არაპროფესიონალიზმიც და მოვისმინეთ კიდევ ბევრი სხვა იმგვარი რამ, რაც თუ ხუმრობით დავიწყებდით ჩემს გამოსვლას, იმდენად ავღელდი, რომ ნამდვილად მჭირდება დეესკალაციის ოთახში 24 საათით მოთავსება. ქალბატონო ნინო ამ სამსახურს არ ქვია პენიტენციალური, ეს არის პენიტენციური. ვინც ეს ანგარიში შეადგინა, იმედი მაქვს ვალდებულად იგრძნობთ თავს, რომ დაასახელოთ ეგრეთ წოდებული პატიმარი, მაყურებელი პატიმარი, გვარის სახელი, ვინ ვის მოსთხოვა, იმიტომ რომ თქვენ გარჩევებსაც კი თითქოს აღწერთ, ძალიან ზედაპირულად, მაგრამ აღწერთ. თუ თქვენ აღწერთ, ესე იგი შეესწარით კიდეც. თუ არ შეესწარით, ვიღაცამ მოგაწოდათ ეს ინფორმაცია, თქვენ არ გაქვთ უფლება დაფაროთ დანაშაული. ამიტომ მე მოველი, რომ თქვენ და თქვენი თანამშრომლები ითანამშრომლებთ გამოძიებასთან.
თეატრულუკიანის გაღიზიანება როგორც ჩანს მოჰყვა იმ პრობლემებზე საუბარს, რაზეც საუბრობდა სახალხო დამცველი. ლინო ლომჯარია პირდაპირ ამბობს, რომ ციხეებში არის სერიოზული პრობლემები და ციხეებს არ აკონტროლებს ადმინისტრაცია, არამედ აკონტროლებენ მაყურებლები და ისინი აკონტროლებენ ყველაფერს და არის როგორც ფიზიკური ზეწოლა და ძალადობა, იქ პატიმრებზე ასევე არის ფსიქოლოგიური ზეწოლაც და ძალადობაც. დღეს უმრავლესობის წევრები ამბობდნენ იმას, რომ ასე ერთი გადაჭრით თქმა, რომ ციხეებში არის მაყურებლების ინსტიტუტი არ შეიძლება და ისინი საუბრობენ იმაზე, რომ შესაძლოა ცალკეული შემთხვევები არსებობდეს, მაგრამ უმრავლესობა ამტკიცებდა, რომ სისტემური ხასიათი ამ დანაშაულებებს არ აქვს. ევროპის წამების პრევენციის კომიტეტმა შარშანდელ ანგარიში ძალიან ხმამაღლად დაასახელა ერთ-ერთ პენტენციალურ დაწესებულებაში და დაადასტურა, რომ იქ არსებობს ნამდვილად ეგრეთ წოდებული მაყურებლები, ეს ეხებოდა მე-15 დაწესებულებას, თუმცა ჩვენ შევარჩიეთ საქართველოში ყველაზე დიდი ნახევრად ღია ტიპის და დახურული დაწესებულებები, საერთო ჯამში 4 პენტენციალ ყველაზე დიდი დაწესებულება და ჩვენმა მონიტორინგმა დაადასტურა, რომ ეგრეთ წოდებული მაყურებლები არსებობს როგორც ღია ტიპის, ნახევრად ღია ტიპის დაწესებულებებში, ასევე დახურულ დაწესებულებებში, სადაც ეს ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ არის დახურული რეჟიმი, თავისუფლად გადაადგილდებიან, შედიან საკნებში, აგროვებენ ეგრეთ წოდებულ საერთოს, უგვარებენ პრობლემებს ადმინისტრაციას, ეუბნებიან პატიმრებს, რომ არ დაწერონ საჩივრები და ისინი თავად მოუგვარებენ ამ პრობლემებს, ხშირად აქვს გარიყვას, დაშინებას, ზეწოლას ადგილი და იმის იძულებას, რომ მონაწილეობა მიიღონ ეგრეთ წოდებული საერთოს აკრეფვაში, წინააღმდეგ შემთხვევაში პატიმრები ირიყებიან მათი სოციუმიდან და ექვემდებარებიან ჩაგვრას. ჩვენ გვახსოვს 2013-14-15 წლებში ძალიან მძიმე შემთხვევები, როდესაც სწორედ კრიმინალური სუბკულტურის მატარებელი ეგრეთ წოდებული მაყურებლების მხრიდან მოხდა ფიზიკური ანგარიშწორება და სამი პატიმრის გარდაცვალება, სწორედ ესეთი გარჩევების დროს, ამიტომ მინდა თქვა, რომ ის ეგრეთ წოდებული წესრიგი ძალიან მყიფი არის დღეს პენიტენციალურ დაწესებულებებში. მე ხშირად მიწევს პენიტენციურ სისტემაში მსჯავრდებულ პირებთან შესვლა და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ციხეებში არის ადამიანის უფლებათა ძალიან მაღალი სტანდარტი უზრუნველყოფილი. რაც შეეხება სუბკულტურას, მე ვერ დავეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ სუბკულტურა მართავს ციხეს, იმიტომ რომ ამის თქმის საფუძველი მე ნამდვილად არ მაქვს. თუ არის რაიმე გარკვეული შემთხვევები, ვინმეს მხრიდან კონკრეტულ პატიმრებზე ზეგავლენის მოხდენის მცდელობა, ამას სათითაო შემთხვევებში რა თქმა უნდა მიეხედოს. მოძრაობას შეცვალეს წარმომადგენლები იმყოფებოდნენ დილიდან დღეს პარლამენტის შენობასთან, ისინი ცდილობდნენ, რომ შემოსულიყვნენ საკანონმდებლო ორგანოში და მათ სურდათ, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს დასწრებოდნენ, მათი თქმით, მათ აქვთ შეკითხვები, როგორც სახალხო დამცველთან და პირველ რიგში იუსტიციის მინისტრთან, თეატრულუკიანთან, თუმცა ამისი შესაძლებლობა მათ არ მიეცათ და მოძრაობას შეცვალეს წარმომადგენლები საკანონმდებლო ორგანოში ვერ შემოვიდნენ. დაკარგა საერთოდ ხალხთან კონტაქტი, თუ კი რაიმე სახის კონტაქტი ჰქონდა ქართულ ოცნებას ამურჩეველთან და მოსახლეობასთან, საერთოდ აღარ აქვთ. არათუ ეშინიათ და ესკორტების გარეშე საერთოდ ვეღარ გადაადგილდებიან დედაქალაქშიც კი პირდაპირ უგზალავენ მოსახლეობას მათთან კონტაქტს და ეს პოლიციის კორდონებს აყენებენ, რომ მწვავე კითხვები არ მიიღონ. ეს კიდევ ერთი ნიშანია იმის, რომ ჩვენს თვალწინ ხდება ხელისუფლების ჩამოქცევა ყველა მისი ინსტიტუციის. ეს ფილმი ნანახი გვაქვს ჩვენ და ვიცით როგორ მთავრდება. გვაინტერესებს თეატრულუკიანი რატო თანამშრომლობს კრიმინალებთან, რატომ ლობირებს შოთაძეს და რატომ უჭერდა მხარს მაჟორიტარულ სისტემას, როდესაც საზოგადოება და მთელი ერი შეთანხმებული იყო, რომ უნდოდა პროპორციული არჩევნები. აი ამ კითხვების დასასმელად მოსული და ერთი მთავარ კითხვასაც დაუსვამდით ბოლოში, აი ამ 8 წლის განმავლობაში რა გაუკეთებია და რა შეუქმნია გარდა იმისა, რომ იუსტიციის სახლებს დაამატა ჯას ტაქსის სერვისი. აი მეტი რა შეუქმნია, ეს გვაინტერესებს უბრალოდ. გამოჩნდება ამით, თუ ეს ადამიანები გვეტყვიან უარს რომ და შეშვებაზე, ნიშნავს იმას, რომ ისინი ემალებიან საზოგადოებას და ის მითები, რასაც ისინი ქმნიან, თითქოს საზოგადოების რაღაც მხარდაჭერა აქვს, კიდევ ერთხელ გაქარწყდება, იმიტომ რომ მათ არ სურთ მოისმენონ საზოგადოების აზრი. ჩვენზე არის საშვები და შვებული, მოვედით, გამოგვართვეს პირადობის მოწმობები.
დაგვიბრუნეს უკანვე და გვითხრეს, რომ ჯერ ვერ პოულობთ სიაში და რამდენიმე ხანში შეგატყობინებთ, დაშვებული ხართ თუ არა. თუმცა გავიდა ეს რამდენიმე ხანი, უკვე 10 წუთზე მეტი ხანია მათ ველოდებით, მაგრამ მათგან პასუხი არის მის ვეკითხებით. ვერ გვიპოვეთ სიაში, მაგრამ ისევ და ისევ უპასუხოდ გვტოვებენ. რეალურად ბიძინა ივანიშვილი ყველა ხერხს მიმართავს, რომ თავისი მმართველობა უფრო და უფრო გააზიაროს ჩვენ ქვეყანაზე, რაც არ გამოუვა. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომა უკვე 1 საათზე მეტია, რაც მიმდინარეობს. ამ წუთებში ისევ ტრიბუნასთან დგას იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი და ის სახალხო დამცველს ნინო ლომჯარიას პასუხობს. თია წულუკიანის პასუხი იყო საკმაოდ მწვავე. დღეს ნინო ლომჯარიას მიმართა, როგორც ჩანს, იუსტიციის მინისტრი გაღიზიანდა იმის გამო, რომ სახალხო დამცველმა პირდაპირ თქვა ის, რომ მისი მონიტორინგის შემდეგ ციხეებში პირდაპირ ჩანს ის, რომ სისტემური პრობლემებია და რომ ციხეს არ აკონტროლებს ადმინისტრაცია და ციხეებს აკონტროლებენ ეგრეთ წოდებული მაყურებლები და გავრცელებული არის იქ კრიმინალური სუბკულტურა. დღეს სახალხო დამცველს თია წულუკიანმა დაუანონსა ის, რომ მას მოუწევს პროკურატურაში სიარული, რადგანაც ეს განცხადებები და ის ანგარიში, რომელიც მისი მხრიდან არის წარდგენილი, უნდა იყოს რეალურად გამოკვლეული, გამოძიებული და მან ის ფაქტები, რაზეც საუბრობს სახალხო დამცველი, თავის ანგარიში უნდა დაამტკიცოს. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში, სადაც ამ წუთებში ისმენენ სახალხო დამცველის ხმაურიან ანგარიშს. და პირველი კადრები გუგუტიან მტკარიდან, სადაც რამდენიმე თვიანი იძულებითი შეზღუდვების შემდეგ ჟურნალისტები დღეს პირველად შეუშვეს. სოფელში ოკუპანტებმა ახალი რკინის ღობების გავლება უკვე დაასრულეს. ადგილობრივები შეიარაღებული ფორმიანების გამოჩენას ყოველ წუთში შითელოდებიან და თავს დაუცველად გრძნობენ. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ახალკაცი იმყოფება ოკუპირებულ სოფელში და პირდაპირ ეთერში გვიჩვენებს თუ რა ხდება ახლა გუგუტიან მტკარში. თამარ, ჩვენი მაყურებელი ახლა პირდაპირ ეთერში ხედავს ჩემს ზურგს უკან საოკუპაციო ხაზს, რომლის სადემარკაციო სამუშაოებით საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა გუშინ დღის მეორე ნახევარში განაახლეს. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ შეიარაღებული ფორმიანები დაახლოებით დღის 3 საათზე იმ ადგილას მოვიდნენ, სადაც აქამდე მხოლოდ ეგრეთწოდებული საზღვრის აღნიშნული ბანერები იყო განთავსებული და რკინის ძელები დაამონტაჟეს. ისინი მომხდარით შეშინებულები არიან და დახმარებას ითხოვენ. რუსები რა ვიცი, შეიძლება ეხაც მუშაობენ, აბა რა ვიცი. მოდის გამოჩნდნენ. ბორდერიზაციას აკეთებენ, რა ვიცი. ვაიმარ ცხოვრებას. ეშინიათ? ეშინია, აბა რუსიცად დედამიწას ეშინია და მაგათ არ შეეშინება. რაც გაავლეს ხაზი, იმის იგივე ყველაფერი იმათი არის, რა ვიცი. გუშინა საზღვრის აქედან დაგეგმეს, რა დაგეგმეს არ ვიცი. გაიარეს, გამოიარეს, რა უყოთ. გავიქცეთ. უარესა გვიშვებიან. მე არც პირველ არეულობაზე წავედი, არც მეორე არეულობაზე წავედი. აი ეგ ვიყავი, მამკრან მეთქი. ვიცოცხლობ. როერთვის უკან იყვნენ, მე ჩოშანაში გადავიდნენ, ახლა ისევ მანდარია. სასაფლაო და ეკლესია შესაძლოა. სასაფლაო არ არიან გადასულები იქამდე, სასაფლაო. და სასაფლაოზე ახლა ჩვენი მიცვალებულები არიან იქ და რა ვიცი, რა გითხრათ. მეც მაგაზე ვწუხარ. საით მოხება, როგორ მოხება. შესაძლოა სასაფლაოც მოხდეს. არ არის გამორიცხული რა. ამ წუთებში ჩვენთვის ცნობილი ხდება, რომ სოფელში შემოსვლას ცდილობს ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშია, თუმცა მის ლიდერს დათო ქაცარაბას და ანტისაოკუპაციო მოძრაობის წარმომადგენლებს კარბის საგუშაგოდან ქართველი სამართალდამცველები უკვე აღარ უშვებენ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. მოვედით რა მერეთის საგუშაგოსთან ანტიოკუპაციური მოძრაობა გაგვატარეს რეგისტრაცია. ცოტა ხანი დაგველოდეთ შევათანხმებთ, შეათანხმეს, გამოყვეს ერთი პიკაპი, რომ გამოყოლოდით ამ პიკაპს. მოვედით ნახევარგზაზე, შემდეგ ერთი პიკაპი, რომელიც მიდიოდა, გაჩერდა, უკან მოგვადგა მეორე პიკაპი, რომ სასწრაფოდ უნდა დატოვოთ რეგიონი, ტერიტორია და გავხვიდეთ უკანო. ეხლა გამოვგავართ უკან, რას მასხარაობენ და რას მაიმუნობენ, ვერ გავიგე ვერაფერი რა. მიზეზი რა დაასახელეს აქ ქარშემოშობის მიზეზად? თქვენივე უსაფრთხოება, სტანდარტული მიზეზი, თქვენივე უსაფრთხოება. თუმცა თავიდან თანხმობა მოგცეს. კი, თავიდან თანხმობა მოგცეს, მაგრამ მე როგორც მოქალაქეს თუ მან საფრთხე მემუქრება, ესე იგი თქვენ ჟურნალისტებთან საფრთხე გემუქრება და მის უმეტეს მან მაცხოვრებელ მოსახლეობას.
საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები სოფელ გუგუტიანკარში თავდაპირველად გასული წლის ზაფხულში გამოჩნდნენ და ეგრეთ წოდებული საზღვრის სადემარკაციო სამუშაოები განახორციელეს. ეგრეთ წოდებული საზღვრის მიღმა 2 ადგილობრივი მცხოვრების სახლი და რამდენიმე მიწის ფართობი აღმოჩნდა. ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობი არის თუ რა პერიმეტრზე გაგრძელდება სადემარკაციო სამუშაოები და რამდენი ჰექტარი მიწის ფართობი აღმოჩნდება დამატებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე. გიორგი ახალკაცი საუბრობდა ოკუპირებული რეგიონიდან პირდაპირ ეთერში. ანრი ოხანაშვილთან დაპირისპირების საქმეზე ბრალდებული ვახტანგ გრობახკიძე ცოტა ხნის წინ სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში იმყოფებოდა, სადაც მას ვიზუალური დათვალიერება ჩაუტარდა და მის ხელზე არსებული დაზიანებები აღწერეს. ვახტანგ გრობახკიძე ამბობს, რომ მასზე ფიზიკური ძალადობა ბაკურიანის პოლიციაში მოხდა, რა დროსაც კიდურების და მუცლის ღრუს დაზიანება მიიღო. ბრალდებული ანგარიშწორებაში მონაწილე პოლიციელების ამოცნობისთვის მზადაა, თუმცა ეჭვობს, რომ საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერის ანრი ოხანაშვილის დაკვეთით მის წინააღმდეგ დაწყებული ანგარიშწორების საქმის დეტალებით გამოძიება დაინტერესდეს. ამ წუთებში კი ვახტანგ გრობახკიძე ავერსის კლინიკაში იმყოფება, სადაც მას დამატებითი კვლევები უტარდება და მუცლის ღრუს მიდამოებში მიყენებული დაზიანების შესახებ სპეციალურ დასკვნას ის უკვე სახელმწიფო ინსპექტორს წარუდგენს. ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ვასილ, რა სახის დაზიანება დაუდგინდა რობაქიძეს სამხარაულის ბიუროში და თუ აქვს იმედი, რომ დამნაშავე პოლიციელები დაისჯებიან? თამარ, ვახტანგ გრობახკიძემ სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიურო დატოვა რამდენიმე წუთის წინ, თუმცა ვიდრე ამის შესახებ მოგიყვებოდეთ, მანამდე გეტყვით, რომ გრობახკიძემ სამხარაულის ბიუროს მიმდებარე ტერიტორიაზე გასაჯაროა ვიდეო მასალა. ის ამბობს, რომ როდესაც ის გადაადგილდებოდა გუშინ ზესტაფონიდან თბილისის მიმართულებით, მას საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი უკან დაყვებოდა და შეიძლება ითქვას, რომ ის გამოთქვამს ვარაუდს, რომ მას საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები უთვალთვალებენ. და ეს ვიდეო რას მოწმობს თქვენ ახლა რას ფიქრობთ ფოტო მოხდენ? პატრულის მანქანა დავყვა უკან, რაც გადავადგილდეთ. ეს კარგი უსაფრთხოების მიზნით რა. ითვალთვალებენ, ანუ არ ვიცი. რაც შეეხება სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში მის ყოფნას, ის დილის 10 საათზე მივიდა ბიუროში, როგორც რობაქიძე აცხადებს, მას ზედაპირული დათვალიერება ჩაუტარდა. სავარაუდოდ სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიურო გასცემს შესაბამისი დათვალიერების დასკვნას, რომელიც მის საქმეში ჩაიდება. ამ წუთებში კი ვახტანგ გრობახკიძე იმყოფება ავერსის კლინიკაში, სადაც უტარდება მას სამედიცინო შემოწმება. ვახტანგ გრობახკიძე მე მთავარი არხის მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობს იმის შესახებ, რომ ბაკურიანის პოლიციის შენობაში მას ერთ-ერთმა სამართალდამცველმა ფიზიკური დაზიანება მიაყენა და დაარტყა მუცლის არეში და სწორედ ამ დაზიანების აღსაწერად არის ის მოსული ამ წუთებში ავერსის კლინიკაში. პოლიციის შენობაში უკვე აღნიშნულ ხელის დარტყმა მოხდა ჩემს მუცლის არეში, ასევე 2 კილისგან მიღებული დაზიანება მოხდა ხელზე. ეს დარჩენილი, ეს არის 1 კვირი, ზუსტად დღეს გავიდა 1 კვირა, დაფიქსირდა მხოლოდ ვიზუალური დათვალიერება მოხდა მხოლოდ ლევან სამხარაულის ექსპერტიზაზე ვიყავი ხა შესული. მოხდა ჩემი ვიზუალური დათვალიერება და დააფიქსირა ექსპერტმა ხელის დაზიანება და ამიხსნეს და გამიმარტეს, რომ ჩემი სახსრებით უნდა ჩავიტარო მუცლის ღრუს დათვალიერება, შემდეგ ეს წარვადგინო შესაბამის ორგანოებში და შემდეგ იმ დასკვნას ჩაუტარდება შემდეგ ექსპერტიზა. ფიზიკურ დაზიანებასთან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება. მომხდარ შემთხვევა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის 323 მუხლის მესამე ნაწილით იძიებს და მთავარი არხის მაყურებელს ვეთყვი იმასაც, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ვახტანგ გრობახკიძის გამოკითხვა გუშინ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში რამდენიმე საათის მანძილზე მიმდინარეობდა. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გავრილოვის ღამის და ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმრები, რომლებიც პოლიტიკური დევნის მსხვერპლი არიან. ბესიკ თამლიანის და ზურა ბუდახაშვილის დედები, ასევე გიორგი რურუას ოჯახის წევრები ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან ერთად დიპლომატიური მისიების წევრებს ხვდებიან. პოლიტპატიმრების ოჯახის წევრები აპირებენ ელჩებს მიაწოდონ სრული ინფორმაცია და გააცნონ კონკრეტული მტკიცებულებები, როგორ იდევნებიან საქართველოში განსხვავებული
განსხვავებული აზრის ადამიანები მათი პოლიტიკური პოზიციის გამო. რუსუდან ჯაბანიშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. რუსუდან კონკრეტულად რა მტკიცებულებებს აცნობენ დიპლომატიურ კორპუსს პოლიტპატიმრების ოჯახის წევრები. ეხეს შეხვედრა პარლამენტის შენობაში სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. 20 ივნისის პატიმრების ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ისინი დეტალურად გააცნობენ საელჩოების წარმომადგენლებს იმ კანონდარღვევებს, რომლებიც მათი შვილების საქმეებში იკვეთება. როგორც დაკავებულების დედები ამბობენ, მათი შვილების საქმეში არ არის არანაირი მტკიცებულება, რომელიც სასამართლოს იმის შესაძლებლობას მისცემდა, რომ ეს ადამიანები დაეტოვებინათ პატიმრობაში, თუმცა ამ მტკიცებულებების არარსებობის მიუხედავად, ისინი მაინც რჩებიან საპატიმროში და როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, ეს ნათელი დადასტურებაა იმისა, რომ დაკავებულები არიან პოლიტპატიმრები. მე ვამბობ ბევრის სათქმელს. არ არის ეს კონკრეტულად ჩემი ოჯახის პრობლემა. ეს არის ქვეყნის პრობლემა და მე არ ვაპირებ წარსულზე წუწუნს არც ერთ შემთხვევაში. ახლა უნდა შევხვდეთ ამერიკელ დიპლომატებს და თუმცა მე მათ ბევრჯერ მივწერე, უკვე წერილები გაგზავნილი მაქვს, მაგრამ პირადად შეხვედრით მაინც ვფიქრობ, რომ უფრო ჩემ გულწრფელობას მე ვფიქრობ, უფრო დაიჯერებენ თქო და მინდა ჩემი სათქმელი უთხრა. შვილო უნდა უთხრათ. რა უსამართლობაც არის ჩვენს ქვეყანაში. გუშინ იყო 27 სასამართლო, არა 28 სასამართლო პროცესი. მინდა სამართალი, მაიზეიმოზე სიმართლე როგორმე მივაწვდინო მთელ ქვეყანას და მთელ მსოფლიოს. დაკავებულების ოჯახის წევრებთან ერთად ამ შეხვედრას ესწრებიან ადვოკატებიც. ისინიც ამბობენ, რომ დაკავებულების საქმეში არ არის საკმარისი და ადეკვატური მტკიცებულებები იმისთვის, რომ დაკავებულების მიმართ გამოყენებული ყვალკვეთის ღონისძიებად დაკავების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება. ადვოკატები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანი ასეთი ტიპის კომუნიკაცია საერთაშორისო პარტნიორებთან და საელჩოების წარმომადგენლებთან იმისთვის, რომ შემდეგ უკვე მოხდეს, ასე ვთქვათ, ზეწოლის გაძლიერება ხელისუფლებაზე. როდესაც დააკავეს ზურაბ ბუდაღაშვილი, მას იმავდროულად დაემუქრენ, რომ დაედო ხელი სამ ლიდერზე, სამ პოლიტიკურ ლიდერზე. ეს გახლავთ ოქრუაშვილი, უგულავა და მელია. თუ ამას არ განახორციელებდა, დაემუქრენ, რომ მის ოჯახის წევრებს შეექმნებოდა პრობლემა. ასეც მოხდა, გაიტაცეს მისი ძმა სემეს 4 საათის განმავლობაში ყავდათ იზოლირებული და ახდენენ მასზე ზემოქმედებას. მაგალითად ერთ-ერთი გარემოება ეს გახლავთ და ბევრი სხვა. ჩვენ ვაპირებთ იმ ინფორმაციის მიწოდებას, თუ როგორ იყენებს დღევანდელი ხელისუფლება სამართალწარმოების სისტემას თავისი ვიწრო პოლიტიკური მიზნებისათვის. ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ გიორგი რურუას საქმეზე, ვინაიდან როგორც ადვოკატები ვართ ჩართულები, მე და ალექსანდრე ბარამიძე ამ საქმეში, როგორც გიორგი რურუას ინტერესების დამცველი ადვოკატები და ეს საქმეც არის ერთ-ერთი ესეთი პოლიტიკური მართლმსაჯულების სამართალწარმოების ნათელი მაგალითი. ივანიშვილი სასამართლოს იყენებს პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტად, რაც უკვე ძალიან კარგად არის ცნობილი საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებისთვის. საქართველოს მეგობრები, საერთაშორისო პარტნიორები არაპირებენ გაჩუმებას და ამის დუმილით ყურებს. ცალსახაა, რომ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს იმყოფებიან ციხეში, იქნება ეს გიორგი რურუა, ზურაბ ბუდაღაშვილი, ბესიკ თამლიანი თუ სხვები, არიან ბიძინა ივანიშვილის პირადი პოლიტიკური პატიმრები და არანაირი კავშირი სამართლებრივ საკითხებთან ამას არ გააჩნია. დაკავებულების ადვოკატებიც და ოჯახის წევრებიც ამბობენ, რომ ისინი გააგრძელებენ აქტიურობას დაკავებულების გასათავისუფლება და მიმართავენ ყველა ხერხს იმისთვის, რომ ხელისუფლება აიძულონ გამოუშვან ეს ადამიანები საპატიმროდან. ისინი არ გამორიცხავენ არც საპროტესტო აქციებს და არც ასეთი ტიპის შეხვედრებს, რომელიც ახლა საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობს. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალ სკანდალში ეხვევა. 15 წლის მოზარდის ოჯახი პოლიციელებს დანაშაულში ამხელს. დაკავებული არასრულწლოვანი პოლიციის მთავარი სამმართველოს შენობაში მთელი ღამის განმავლობაში კანონიერი წარმომადგენლის გარეშე იმყოფებოდა და მის შესახებ ინფორმაცია ოჯახს არ ჰქონდა. არასრულწლოვანის დედა მთავარს უყვება, რომ მას პოლიციიდან გუშინ საღამოს დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ მისი შვილი მობილური ტელეფონის ქურდობის ბრალდები წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. მოზარდის მშობლები მთელი ღამის განმავლობაში მთავარ სამმართველოსთან იმყოფებოდნენ, თუმცა არც მათ და არც ადვოკატს ბავშვის მონახულების უფლება არ მისცეს. ცხრილს ნახევარზე დამიკავშირდეს, არ ვიცი დაკავების დრო, რა დროს დაეკავეს.
და მითხრეს რომ მომბრძანდითო მშობელიო მოვედი ოფიცერმა დამირეკა რომ გადავიყვანეთ კაპეზეზე დავაბინავეთ და ხვალ შეგიძლიათ მონახულება დაგიკავშირდებით ხვალ და მობრძანდით არაფერი არ ვიცი ბავშვს არ მაჩვენებენ მე გამომძიებელმა დამირეკა და იგივე გამიცხადა მეურეკა მშობელი და არ პასუხობს არც გამომძიებელი არც ოფიცერი ტელეფონს მითიშავს ადვოკატიც ურეკავს და ადვოკატის ტელეფონსაც უთიშავს ჯანდაცვის სამინისტრო ადამიანისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პროგრამებს სათანადოდ ვერ ასრულებს და ეს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების პროგრამამაც დაადასტურა. ზურაბ ჭიაბერაშვილის შეფასებით, წამლებზე ხელმისაწვდომობა ქვეყანაში ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ პრობლემად რჩება, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ბოლო 7 წლის განმავლობაში 60%-ით გაიზარდა მედიკამენტების ღირებულება. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის თქმით, დღეს ასობით ათასი ადამიანი, ვისაც ჭირდება ქრონიკული დაავადებების სამკურნალო წამლები პროგრამით ისევ ვერ სარგებლობენ. ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა გასცეს პასუხი ძალიან მარტივ კითხვაზე, რამ გამოიწვია პროგრამაში ჩართულ პირთა რაოდენობის შემცირება, როდესაც პირიქით საზოგადოების მოლოდინი იყო, რომ ეს პროგრამა კიდევ უფრო მასშტაბური გახდებოდა. აქვე დავამატებ რომ ისევე როგორც C-ჰეპატიტის პროგრამაში აქაც ბიუჯეტში იყო გამოყოფილი თანხები 14 მილიონი იყო ამ მედიკამენტების პროგრამაზე ჩადებული 2019 წლის ბიუჯეტში ჯერჯერობით ხაზინის ანგარიში დევს 11 თვის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში და იქ ირკვევა რომ ნოემბრის ჩათვლით 14-დან მხოლოდ 7 მილიონი იყო დახარჯული, ამიტომ მეორე მნიშვნელოვანი კითხვა არის საბოლოო ჯამში როგორ შესრულდა ამ პროგრამის ბიუჯეტი და ჩვენ ახლა კვლავ უბრუნდებით პარლამენტს, სადაც ძალიან მწვავე მოხსენების გამო სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია ჯერ იუსტიციის მინისტრის თია წულუკიანის, მოგვიანებით კი საპარლამენტო უმრავლესობის წევრების თავდასხმის ობიექტი გახდა. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება ახლა ხმაურიანის ხდომის ახალი დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, რა ხდება ახლა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე? დიახ, საკმაოდ მწვავე იყო დღეს თია წულუკიანის პასუხი ნინო ლომჯარიას მიმართ. თქვენ არ ხართ ბიძინა ივანიშვილის ომბუდსმენი, თქვენ არ ხართ ჩვენი ომბუდსმენი და როგორც იქნა გაბედეთ და მოახერხეთ ის, რომ ანრი ოხანაშვილი მაინც დაგეცოთ. ასეთი მწვავე განცხადებები გაკეთდა დღეს იუსტიციის მინისტრის თია წულუკიანის მხრიდან ნინო ლომჯარიას მიმართ. ის ამბობდა, რომ ნინო ლომჯარია მოქმედებს შერჩევითად და არ იცავს ქართული ოცნების წევრებს. მან გააკეთა პოლიტიკური განცხადებები და ნინო ლომჯარია დანაშაულა იმაში, რომ სახალხო დამცველი არ იცავს ბიძინა ივანიშვილს. თქვენ არ ხართ ყველას ომბუდსმენი? ბიძინა ივანიშვილის ომბუდსმენი თქვენ არ ხართ, როცა ლანძღავენ და შეურაცხყოფას აყენებენ მას და მის ოჯახს. მე თქვენი დაცვა არ მახსოვს და არც მჭირდება, არ ხართ ჩემი ომბუდსმენი. ახლახანს მოვისმინე, ისიც ცოტა დაგაგვიანდათ, ბატონი ანდრის მცირეწლოვანი შვილები დაიცავით და როგორღაც გახდით მათი ომბუდსმენიც. სხვა მაგალითი სად არის, რომ ან თქვენ პოლიციელი დაიცავით, ან დეპუტატი დაიცავით, ან მინისტრი დაიცავით, ან სასჯელ აღსრულების თანამშრომელი დაიცავით, რომლებსაც აფურთხებენ, ცემენ, წიხლებს ურტყამენ. ეს არ არის ამ ანგარიში. დღეს თია წულუკიანმა გააკეთა პოლიტიკური განცხადებებიც, მას ერთგვარად ჰქონდა პოლიტიკური გამომშვიდობებაც კი. პირდაპირ თქვა ის, რომ დიდი ალბათობით ის აღარ იქნება იუსტიციის მინისტრი და სავარაუდოდ რამდენიმე თვეში ის პოსტს დატოვებს, რადგანაც მან თქვა, რომ ის აქტიურად ახორციელებდა რეფორმებს და გამოთქვა იმედი, რომ შემდგომი იუსტიციის მინისტრი გააგრძელებსო და სავარაუდოდ როგორც დღეს თია წულუკიანის საუბრიდან გამოჩნდა, იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი დიდი ალბათობით აღარ იქნება იმ შემთხვევაშიც, თუ 2020 წელს ქართული ოცნება დარჩება ხელისუფლების სათავეში. სულ რამდენიმე თვე დარჩა ჩემი და ჩემი გუნდის იუსტიციის სამინისტროში ყოფნისა. რა თქმა უნდა, ქართული ოცნება მე ასე მჯერა გაიმარჯვებს ამ არჩევნებში. რა თქმა უნდა, ის ჰუმანური პოლიტიკა, რაც ჩვენ შევძელით მოგვეტანა პენიტენციური სისტემისას, თითოეული ჩემი წინამორბედი მინისტრის დაწყებული ბატონი სუბარიდან თაოსნობით და შემდეგ უკვე მე ვცდილობ ეს გავაგრძელო. გაგრძელდება ეს პოლიტიკა. რა თქმა უნდა, ის მშენებლობები, რომლებსაც ჩვენ წელს ჩაუშვებთ, მომდევნო იუსტიციის მინისტრი
გააგრძელებს, ჩემი მთავარი მიზანია, რომ მას ვინც იქნება ის და იქნება რა თქმა უნდა ქართული ოცნების წარმომადგენელი, მე ასე მჯერა, ის შეძლებს, რომ ამ ყველაფერს დააშენოს უკეთესი რამ. ამ წუთებში კი ნინო ლომჯარია დგას ტრიბუნასთან ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომ კომიტეტზე და ის პასუხობს თეატრულუკიანის ბრალდებებს. ინფორმაცია არ მოგვეწოდება ხოლმე, ციფრების, დინამიკის, სრულებების და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია ვერ ხვდება ანგარიში, ამიტომ თუ უფრო აქტიურად მოგვაწოდებთ ხოლმე ინფორმაციებს, რა თქმა უნდა, პროგრესის და წინ გადადგმული ნაბიჯების შესახებაც უფრო მეტი ინფორმაცია მოხდება, ესეც თქვენზე არის დამოკიდებული. რაც შეეხება იმ საკითხს, სახალხო დამცველი სად შევა, ვის შეხვდება, როდის შევა, როდის არ შევა, ეს არის სახალხო დამცველის გადაწყვეტილება. მე მივესალმები იმას, რომ ესეთი დაინტერესება გაქვთ და მაღალი ინტერესი ჩემი საქმიანობის მიმართ, ჩემი გადაადგილების მიმართ, თუმცა ქალბატონოთია გეტყვით, რომ ციხეებთან ურთიერთობის უშუალო ურთიერთობის მინიმუმ 10 წლიანი გამოცდილება აქვს NPM-ს პრევენციის ეროვნულ მექანიზმს სახალხო დამცველს დაახლოებით 20 წლიანი და ჩვენ უფრო კარგად ვიცით, თქვენზე უკეთ ვიცით, როდის უნდა შევიდეს უშუალო სახალხო დამცველი, რა შემთხვევაში არ უნდა შევიდეს, რა შემთხვევაში უნდა შევიდეს, ამას აქვს თავისი მიზნები, ამას აქვს თავისი ახსნა, თუ სრული გექნებათ, შეგვიძლიათ არა საჯარო ფორმატში მოგახსენოთ, რას ეფუძნება ჩვენი მეთოდოლოგია, რა შემთხვევაში შევდივართ, რა შემთხვევაში არ შევდივართ და ასე შემდეგ. ნებისმიერ შემთხვევაში ეს მინისტრის გადასაწყვეტი არ არის, ან მისი გასარჩევი სახალხო დამცველი რას და როდის აკეთებს, თავარია რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ კომპეტენტური, არგუმენტირებული დასკვნები და მინდა ასევე აღვნიშნო, რომ დღეს თქვენ კი აღნიშნეთ, რომ ეს იყო არაპროფესიონალური დასკვნა, თუმცა გაგახსენებთ თქვენ საჯაროდ გაკეთებულ განცხადებას, იგივე ამ დასკვნასთან დაკავშირებით, სადაც თქვენ თქვით, რომ ეს იყო კარგი ანგარიში, დაბალანსებული და ობიექტური ანგარიში, ეს არის თქვენი განცხადება ამ ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ, რომელიც მედიაში გაშუქდა, ასე რომ ცოტა წინააღმდეგობრივია თქვენი განცხადებები ამასთან დაკავშირებით, ზოგადად მე მომეჩვენა რა ესე იყო, ჩემი განწყობა ნამდვილად არ ყოფილა რაღაც პოლიტიკური ტიპის დისკუსიაში შემოსულიყავი თქვენთან და არც ვაპირებ ამას, სამწუხაროდ თქვენ გადაიტანეთ ეს რაღაც თქვენ პოლიტიკურ დისკუსიის რეჟიმში, ძალიან ხშირად ახსენეთ სიტყვა მე, თქვენი თავის შესახებ ბევრი ისაუბრეთ, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი პიროვნება ნამდვილად არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის პოზიციები და არა პიროვნებები, ამიტომ ნამდვილად არ ვანიჭებ ისეთ მნიშვნელობას თქვენ იქნებით თუ სხვა იმას თუ როდის გამოვაქვეყნებ ანგარიშს, ეს არ არის დამოკიდებული ნამდვილად იმაზე თუ ვინ იქნება მინისტრი, წინა მინისტრის დროსაც სახალხო დამცველი სწორედ ამ ტრიბუნაში ადამიანის უფლებათა კომიტეტში გახსოვთ არიან აქ კომიტეტის წევრები, საუბრობდით კრიმინალური სუბკულტურის პრობლემებზე, თუმცა ჩვენ არ ქონდა ესეთი დეტალური ინფორმაციები, იმიტომ რომ არ ქონდა ჩატარებული ამ მიმართულებით შესაბამისი მეთოდოლოგიის საფუძველზე მონიტორინგი, ამიტომ ნამდვილად ვერ გავიზიარებ თქვენ ამ განცხადებას, რომ თქვენ რამენაირად გიკავშირდებათ ამ ანგარიშის მომზადება, პირიქით უფრო მეტიც ვიტყვი, რომ ეს პრობლემა თქვენს მინისტრობას ნამდვილად არ უკავშირდება და ის დაიწყო წლების წინ და ჩვენ არაერთ გზის მივესალმეთ საჯაროთა ჩვენ ანგარიშებში იმ გაცხადებულ რეფორმას, რაც თქვენ გააკეთეთ თუნდაც შარშანცირებ დაწესებულებებზე გადასვლასთან დაკავშირებით, ამიტომ თქვენ ნამდვილად არ უნდა მიგეღოთ თქვენზე პირადად აღნიშნული ანგარიშის გამოქვეყნება და ძალიან სამწუხაროა თუ ამ რეჟიმში ეცადეთ, ძალიან სამწუხაროა რომ ამ რეჟიმში ეცადეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან ანგარიშზე საუბარი და ყურადღება გადაგეტანათ. დიახ, ეს იყო მოკლედ და კითხვებს უპასუხებ შემდეგ მოგვიანებით. მადლობა ქალბატონინო, ქალბატონი თეა თუ გაქვთ სურვილი რომ მოკლედ დიახ, ადგილიდან თქვენ ისნებართვით სულ რამდენიმე წუთს წაგართმევთ. ის რომ თითქოს ინფორმაციებს თუ მიიღებთ უკეთესად შეაფასებთ, ამას როგორც არგუმენტს ვერ მივიღებ, იმიტომ რომ თქვენ ანგარიშს აკეთებთ ძირითადად ადგილზე მონიტორინგის შედეგად და მე დავსვი უბრალოდ კითხვა, რომ თუ კი დაინახეთ
რაც ამ ანგარიში შეიტანეთ, რატომ ვერ დაინახეთ სხვა რამეც მეთქი, მაგალითად ის, რომ ძალიან ბევრი პატიმარი და მე სახელებიც კი ჩამოვთვალე, თუ კი გაესაუბრეთ თანამშრომლებსაც, პატიმრებსაც, როგორც ამას ბრძანებთ, იქნა დასჯილი სწორედ იმ ქმედებისთვის, რომელიც დაკავშირებულია მცდელობას სხვა პატიმრებზე ზემოქმედების მოხდენისა, ან ფულის შეგროვების მცდელობასთან. რატომ არ დაინახეთ ეს მეთქი? ასევე მეთოდოლოგიები ჩემი გადასაწყვეტია და არა თქვენიო, ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. მეთოდოლოგიას თქვენ წყვეტთ, სად შეხვიდეთ, როგორ შეხვიდეთ, თქვენ წყვეტთ. ერთ-ერთი ვიდეო აჩვენებს, რომ როდესაც პატიმარს ესაუბრება ექთანი, იღება კარი და სახალხო დამცველის წარმომადგენელი შემოდის, თქვენ წყვეტთ, ხელი დაადოთ, სად გაიღოს კარი და ეს ასეც უნდა გაგრძელდეს. ამას მე ვერ გადავწყვეტ. უბრალოდ მე ვსვამ კითხვას და კითხვის დასმის უფლება არავის ჩემთვის არ წაუთმევინა, რომ ახსნათ, როდესაც მიდიხართ, რა მეთოდია ეს, რომლის თანახმადაც თქვენ მიდიხართ მირზა სუბელიანთან და ორჯერ ბატონ მამალაძესთან და არ მიდიხართ არც ერთხელ სხვა ეგრეთ წოდებულ რიგით პატიმართან, რომელსაც თქვენთან შეხვედრა სურს. მე მჭირდება, რომ ამიხსნათ მეთოდოლოგია, თუნდაც დახურულ რეჟიმში, იმიტომ რომ ამგვარი მეთოდოლოგია მე არ მესმის და ამაში მე მგონი არაფერი პოლიტიკური არ არის. თქვენ მე მეუბნებით გაარჩიეთ ყურადღების გადატანის ცდელობა, მე არ ვაპირებ ჩამოვთვალო სახელები და გვარები, ბატონო, უცნობი პატიმრების, რომლებსაც შეუხვედრიო, მათ შორის სასიკუდილოდ გადადებულ მოშიმშილე პატიმრებს, რომლებსაც ჩემი თქმით შეუწყვეტი არა ქალბატონი არასწორ ინფორმაციას გაწოდებენ, სამწუხაროდ არასწორ ინფორმაციას გაწოდებენ, თუმცა მე ამ დისკუსიაში აღარ შემოყვებით, იმიტომ რომ თქვენ ცდილობთ გადაიტანოთ თითქოს სახალხო დამცველზე თავის მართლების რეჟიმი, რაც აბსოლუტურად არასწორია. თქვენ უნდა უპასუხოთ დღეს სახალხო დამცველის მიერ დასმულ შეკითხვებს და ნუცდილობთ, რომ რაღაცა ბალდების თვირთი გადმოიტანოთ სახალხო დამცველზე, ეს თქვენი ტაქტიკა, როგორც ჩანს, მიდგომები და ასევე ტყუილია, რომ თქვენ რეჟიმში არ შემოყვებით საზოგადოება არ შემოყვებიო და მაშინ რატომ ეჭრებით საუბარში? ნუ შემოყვებით საზოგადოება განსჯის ვინ საუბრობს სიმართლეს. მე არ მაქვს თქვენგან განსხვავებით პოლიტიკური მიზნები და პოლიტიკური გეგმები. თქვენ არ მაქვს რაღა მიზანი უნდა გქონდეს პოლიტიკური 2020 წლის იანვარში ღმერთ. ბოდიშ გიხდით ქალბატონებო, ჩემი უღრმესი პატივისცემის მიმართ ქალბატონ ნინოს და ქალბატონ თეას მიმართ მაპატიეთ, უნდა გამოგვირთოთ მიკროფონი, იმიტომ რომ ესე მე მგონი არ არის სწორი კომიტეტის წაყვანა. ქალბატონ თეა გთხოვთ გააგრძელოს სიტყვა და ქალბატონ ნინოს ვთხოვდი, რომ თავის სიტყვის ფარგლებში დააფიქსიროს თავისი პოზიცია, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან უხერხული არის. კი, მესმის შეიძლება ჩვენ არ გქონდეს შეიძლება ჩვენ ერთი და იგივე მოსაზრება, ერთი და იგივე თემასთან დაკავშირებით, მაგრამ უნდა დავაცადოთ ერთმანეთს სიტყვა. მესმის შეიძლება ჩვენ არ ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს და მიუღებელიც იყოს, რასაც ვამბობთ, მაგრამ უნდა დავაცადოთ ერთმანეთს სიტყვა. ქალბატონ თეა, გთხოვთ. განაგრძოთ. დაასრულეთ, მადლობა. რაც შეეხება ობიექტურ და დაბალანსებულ ანგარიშს, ასეთად მე დავახასიათებ და დღესაც ვახასიათებ ევროპის საბჭოს წამების საწინააღმდეგო კომიტეტის ანგარიში, რომელშიც სუბკულტურის პრობლემა, რა თქმა უნდა, არის მოყვანილი და თქვენგან განსხვავებით მის დელეგაციასთან ჩვენ რამდენიმე საათიანი სამუშაო შეხვედრა გქონდა ციხეებში ვიზიტების შემდეგ, ეს არის სწორედ მეთოდოლოგია, რომელიც არის გასაგები და გამჭვირვალე და ასევე არ შეესაბამება სიმართლეს ის თითქოს მე თქვენ არ შეგხვდით. ამ ანგარიშის პროექტთან დაკავშირებით პენიტენციურმა სამსახურმა თქვენ ყოველ შემთხვევაში თქვენს მოადგილეს მოაწოდა გარკვეული მოსაზრებები, რომლებიც არც ერთი ასახული აქ არ იყო, ხოლო შეხვედრა და სამუშაო რეჟიმში განხილვა
შემოთავაზებული ჩემთვის არ ყოფილა, თორემ მე დღესაც მზადა ვარ ამგვარი მუშაობისთვის, ხოლო თანამშრომლებს თქვენ როდესაც ახსენებთ და მათ ახსენებთ, ან აკრიტიკებთ, ან უწუნებთ კვალიფიკაციას. არასდროს თქვენ ანგარიშში, ამ ანგარიშში ყოველ შემთხვევაში არც ერთი სიტყვა არ არის ნათქვამი, რომ ჩვენს ექთნებს, ექიმებს, ინსპექტორ კონტროლორებს პატიმრები თავს ესხმიან. მხოლოდ 4 შემთხვევაა შარშან, როდესაც ვერ მოითმინა თანამშრომელმა და ან ხელი წამოარტყა, ან მართლაც კერჩი მუშტი დაარტყა პატიმარს და ყველა იქნა გათავისუფლებული და ერთის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენიც კი დადგა ამას წინათ. 4 შემთხვევა. როდესაც თქვენ ამას ხატავთ, ისე თითქოს ეს არის აღზევება არაადამიანური მოპყრობის, ეს რა თქმა უნდა უსამართლოა. ამიტომ ისაუბრეთ აგრეთვე არაადამიანურ მოპყრობაზე პატიმრების მხრიდან თანამშრომლებზე, სადაც მე მაქვს აქ უკვე ყველა პენიტენციური დაწესებულების გასაგებად ვამბობ, ძალიან მკაცრი მიდგომა. ასეთივე მკაცრი მიდგომა ჰქონდა წინა მინისტრს და იმის წინა მინისტრს კიდევ და კიდევ იმის წინა პირველ მინისტრს ქართული ოცნების, რომ როდესაც პატიმარი თანამშრომელს თავს ესხმის, იქ რა თქმა უნდა თვალის დახუჭვა ვერ მოხდება. ძალიან ვწუხვარ თუ კი ჩემმა ამ გამოსვლამ თქვენ ასე აგაღელვათ, ეს არ არის არავითარი პოლიტიკური დებატი. მე პოლიტიკური დებატი ცოტა სხვანაირი ვიცი და მესმის. აქ საუბარია იმაზე, რომ მე თქვენ, როდესაც ტრიბუნიდან აკეთებთ გარკვეულ შეფასებებს, მოგაწოდოთ ჩვენეული ხედვა და მე არა ვარ ერთი ადამიანი ამ სისტემაში ჩემთან ერთად პენიტენციური სამსახურისთვის მუშაობს 4000-ზე მეტი თანამშრომელი და მათზე ზრუნვა არა მხოლოდ ჩემი, არამედ თქვენი ვალიც არის. მადლობა ქალბატონო თია, ქალბატონო თუ გნებავთ ძალიან მოკლედ რომ შემდეგ კითხვა პასუხი გავაგრძელოთ, თორე ძალიან გაგვიგრძელდა. ჩვენი ზრუნვისაგანიც არის თანამშრომლებზე ზრუნვა, იმიტომ რომ თუ თანამშრომელს არ ექნება სათანადო სამუშაო პირობები, ანაზღაურება, დასვენების საათები, შვებულება და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ესეთი თანამშრომელი ვერ დაიცავს პატიმრის უფლებებს, ამიტომ ჩვენი მეთოდოლოგიის და დაკვირვების ქვეშ და ჩვენი ზრუნვის ქვეშ ექცევა ასევე ეს ადამიანები და როგორც უკვე აღნიშნე, ამ საკითხს განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობთ. თუ არსებობს და დარწმუნებული ვარ იარსებებს და არსებობს შემთხვევები, როდესაც თანამშრომლებს ან ექთანს, ან ექიმს ესხმიან თავს, რა თქმა უნდა, ამაზე რეაგირება ევალება სამართალდამცავ ორგანოს და არა სახალხო დამცველს. იცით ალბათ რომ კომპეტენციები გამიჯნული არის ამ მიმართულებით, ეს არის დანაშაული და საგამოძიებო ორგანოებმა უნდა მოახდინონ შესაბამისი რეაგირება. ასევე ბოლოს ვიტყვი რომ თქვენ მომთხოვეთ რომ დამესახელებინა კონკრეტული სახელები და გვარები იმ ადამიანების, რომლებიც არაფორმალური მმართველები არიან, ეგრეთ წოდებული მაყურებლები. პირველ რიგში ეს სახელები და გვარები პირველ რიგში ცნობილი არის სწორედ დაწესებულებების ხელმძღვანელებისთვის, იმიტომ რომ მათგან არის სწორედ დელეგირებული ეს ძალაუფლება და შეგიძლიათ მათ კითხოთ, ვინ არიან ეს ადამიანები. გარდა ამისა, ძალიან კარგად არის ვიდეო თვალით აღჭურვილი ყველა ციხე და შეგიძლიათ ამოიღოთ ასევე ვიდეო მასალები, როგორც ხედავთ, აარქივებთ ხანგრძლივი ვადით და ნახოთ, როგორ შედიან ეს ადამიანები დახურულ დაწესებულებებში, სხვადასხვა საკნებში, ეგრეთ წოდებულ კარანტინში და თქვენ თავად დარწმუნდებით, ძალიან მარტივია დაინტერესების შემთხვევაში დაადგინოთ ვიზი არის საუბარი, თუმცა ჩვენც განვიხილავთ, რა თქმა უნდა, თანამშრომლობის შესაძლებლობებს საგამოძიებო ორგანოსთან ამ მიმართულებით. მადლობა. კეთილი, მადლობა ორივე ქალბატონს. მანამ სანამ ჩემს კოლეგებს თხოვდე, მეც მინდა ჩემი პოზიცია ძალიან მოკლედ გამოვხატო. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ომბუდსმენის ანგარიშებს წლიურ ანგარიშსაც და სხვა სპეციალურ ანგარიშსაც ყოველთვის ყურადღებით ვეკიდებით. ეს ჩვენი მოვალეობა არის, როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ პრობლემების იდენტიფიცირებისთვის ვართ აქ და იმისთვის, რომ თუ რამე ხარვეზი არის სახელმწიფო სისტემაში ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით, ეს ხარვეზი ჩვენ თვითონ ვნახოთ, შევისწავლოთ და ვიმუშაოთ ყველამ ერთად ამ ხარვეზის აღმოფხვრაზე.
როგორც მოისმინეთ, საკმაოდ მწვავე არის დისკუსია დღეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე, სადაც ერთმანეთს პირდაპირ დაუპირისპირდნენ იუსტიციის მინისტრი და სახალხო დამცველი. დღეს სახალხო დამცველმა პირდაპირ უთხრა თეა წულუკიანს, რომ მისი პოლიტიკური დღის წესრიგს ის არ აყვება და მას და როდესაც არსებობს პრობლემები, ეს პრობლემები ყველამ უნდა დაინახოს. თეა წულუკიანმაც კი არ დაუმალავს დღეს დასაწყისშივე, რომ სახალხო დამცველის ამ ანგარიშით ისეთი აღებებულია, რომ მას ჭირდება ერთი დღე დეესკალაციის ოთახისთვის, რომ ერთი დღის განმავლობაში იქ დარჩეს. თეა წულუკიანი დღეს აკრიტიკებდა სახალხო დამცველს იმის გამო, რომ ის თავად არ შედის ხშირად ციხეში და აკრიტიკებდა ასევე სახალხო დამცველის თანამშრომლებს, რადგანაც ისინი მაგალითად თეა წულუკიანი ამბობდა, რომ დახეული ჯინსებით დადიან და შედიან ციხეებში. თეა წულუკიანმა თქვენ თქვა ისიც და ამტკიცებდა, რომ ციხეებში მან ბევრი რამე გააკეთა, მათ შორის ბოსტანიც კი გააშენა. მერვე დაწესებულებაში ბრძანდებოდით სახალხო დამცველის წარმომადგენლები და ისე როგორ გამოხვედით იქიდან, რომ ვერ დაინახეთ, რომ პატიმრები შრომობენ დიგიტალიზაციის პროექტზე, როგორც უკვე გითხარით, რომ უვადო პატიმრებმა იქ სადაც იყო წამების ციტადელი. წამების ციტადელი იყო, გავაშენე ბოსტანი. ზოგს ეცინება ამაზე, რომ წამების ადგილას ბოსტანი რამ გაგაშენებინაო. დიახ, ჩვენ გავაშენეთ ბოსტანი. თანამშრომლებმა ატარონო ეგრეთ წოდებული ბეჯი. აი ეს არის რეკომენდაცია. აი თქვენ რომ გახდით თქვენ თანამშრომლებს დახეულ ჯინსებს და გაუკეთებთ ბეჯს, მერე მეც გავუკეთებ ჩემ თანამშრომლებს, რომელსაც ახლა უკვე ხარისხიანი ფორმა აწვიათ ეგრეთ წოდებულ ბეჯებს. იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი, როგორც მოისმინეთ, ძალიან გაბრაზებულია. მან რამდენჯერმე ახსენა ის, რომ სახალხო დამცველი არის არაპროფესიონალი და მისი ანგარიში, რაზეც არის საუბარი, ეს ყველაფერი არის მხოლოდ ჭორები და ის სიმართლეს არც შეესაბამება. თეა წულუკიანმა თქვა, რომ მას ჭირდება დეესკალაციის ოთახი იმისათვის, რომ ძალიან აღელვებულია იმ ანგარიშით, რომელიც წარადგინა სახალხო დამცველმა. სახალხო დამცველმა კი თავის ანგარიშში ციხეებში არსებული ვითარება შეაფასა და პირდაპირ თქვა ის, რომ ბოლო წლებში და განსაკუთრებით ბოლო 1 წლის განმავლობაში ციხეებში არის ძალიან გაძლიერებული კრიმინალური სუბკულტურა და ციხეებს პირდაპირ აკონტროლებენ მაყურებლები. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა ძალიან საინტერესო და ხმაურიანი საკომიტეტო მოსმენის დეტალებით პირდაპირ ეთერში, სადაც როგორც ნახეთ, ნინო ლომჯარია კრიტიკული მოსაზრებების გამო თეა წულუკიანის მხრიდან პოლიტიკური თავდასხმის სამიზნე გახდა. ანაკლეის ღრმაწყლოვან პორტთან დაკავშირებით ახალი ტენდერის შეცვლილი პირობებით მალე გამოცხადდება. ეს განცხადება დღეს ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა. ნათია თურნავა ამბობს, რომ ანაკლეის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტა ლოგიკური გადაწყვეტილება იყო, რაც შეეხება შემდგომ პროცედურას. მინისტრის შეფასებით ეს იქნება გამჭვირვალე და ანაკლეის პორტი აუცილებლად აშენდება. ჩვენ მთავრობის გადაწყვეტილებით შევწყვიტეთ ხელშეკრულება ანაკლეის განვითარების კონსორციუმთან. ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული მას შემდეგ, რაც წლების მანძილზე 7-ჯერ ჯამში გაუგრძელდათ მათ შესრულების ვადა და მიუხედავად ამისა მაინც ვერ მოახერხეს, რომ დაეწყოთ ანაკლეის პორტის რეალური მშენებლობა და შეეკრათ დაფინანსება. აქედან გამომდინარე ეს გადაწყვეტილება იყო სრულიად ლოგიკური, რადგან ანაკლეა ჩვენი პრიორიტეტია და ჩვენ ვერ დაუშვებთ კიდევ უფრო მეტ დაგვიანებას. რაც შეეხება შემდგომ პროცედურას, ის ასეთივე გამჭვირვალე იქნება, როგორც ყველა ჩვენი ნაბიჯი ამ პროექტთან მიმართებაში. ჩვენ გვაქვს გაცხადებული, რომ ძალიან მალე დავიწყებთ ახალი ტენდერის პროცედურას. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სხვა კომპანია ძალიან მალე გამოჩნდება ოღონდ გამჭვირვალე ტენდერის შედეგად. რომეო ფარულავა მის წინააღმდეგ დაწყებულ დევნას პოლიტიკურ შურისძიებას უკავშირებს. სამოქალაქო აქტივისტი ნარკოლოგიური შემოწმების ჩატარებას დამოუკიდებელი ექსპერტიზის ბიუროში გეგმავს და პოლიციის უკანონო ქმედებების დამტკიცებას საკუთარი ძალებით შეეცდება. საპროტესტო აქციების აქტიური მონაწილე პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟმა გუშინ ახსნა-განმარტების გარეშე იტალიელი სტუმრების თვალწინ დააკავა და მას ნარკოტიკული თრობა შსს დაქვემდებურებულმა უწყებამ კლინიკური დათვალიერებით დაუდგინა. მიმიყვანეს გულუას ქუჩაზე ნარკოლოგიური შემოწმების ლაბორატორიაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაქვემდებარებულში უკვე ჩანდა მე რო შევედი რომ იყვნენ სუბიექტურები დაწერეს რომ ვიმყოფებოდი ნარკოლოგიური მთრობის ქვეშ პირდაპირ ჩანდა რომ მათ ჰქონდათ დავალი. ავემორჩილები სასამართლოს გადაწყვეტილებას წავიდე და გამოვიკვლიო, ჩავიტარო სრული ნარკოლოგიური შემოწმება მზად ვარ. ეს არის პოლიტიკური დევნის, შანტაჟის, შეშინების მცდელობა.
იტალიაში იმ საიმიგრაციო დაწესებულების გაუქმებას მოითხოვენ, სადაც 38 წლის ვახტანგ გენუქიძე დაიღუპა. ქართველი ემიგრანტის გარდაცვალების შემდეგ ადგილობრივმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და ემიგრანტებმა აქცია გამართეს. იტალიის პროკურატურამ კი უკვე აღძრა საქმე განზრახ მკვლელობის მუხლით, რომელშიც ხაზგასმულია, რომ ქართველი ემიგრანტი გარდაცვალებამდე ჯანმრთელობის პრობლემებს არ უჩიოდა. დეტალებით ცხედრის სასამართლო ექსპერტიზის შემდეგ გახდება ცნობილი. გრადისკა დიზონცოს წინა სადეპორტაციო ცენტრი მოინახულა პატიმართა დამცველმაც. ქალაქის მერმა კი განაცხადა, რომ დაწესებულება, რომელშიც ასეთი სავალალო დარღვევები ხდება, უნდა დაიხუროს. ხორავა საქმეზე დაკავებული მიხეილ კალანდიას პროცესზე დღეს მსჯავრდებული გუგა ბარბაქაძე დაიკითხება. დღევანდელ სასამართლოზე ლევან დადუნაშვილის მკვლელობისთვის გასამართლებული პირი მოყვება, რას აკეთებდა მიხეილ კალანდია იმ დროს, როდესაც დათუნა სარალიძეს ფარდულში მისივე თანატოლები ცივი იარაღით დაზიანებებს აყენებდნენ. ადვოკატი ზურაბ თოდუა არ გამორიცხავს, რომ პროკურატურამ სხდომის დახურვა მოითხოვოს. დღევანდელი პროცესის პარალელურად კი კალანდიას ადვოკატი ირაკლი შოთაძის მეორედ მოსვლას აფასებს და დარწმუნებულია, რომ სკანდალურად წასული გენერალური პროკურორის თანამდებობაზე დაბრუნება სასამართლოზე ზეწოლას და მისი დაცვის შეუყოფი კალანდიასთვის გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას ნიშნავს. დაცებლების შემოსევა გურჯაანის რაიონში სოფელ კაჭრეთში მცხოვრები სოლოღაშვილების კუთვნილი მსხვილფეხა პირუტყვის სავარაუდოდ მგლის ხროვამ დაგლიჯა და ამის გამო ოჯახმა 2000 ლარის ზარალი მიიღო. გურჯაანის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ უახლოეს დღეებში სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნებართვის მოთხოვნით მიმართავენ, რის შემდეგაც შეიქმნება მონადირეთა ჯგუფი, რომელიც დაცებლების განადგურებას უზრუნველყოფს. ახიში ვიყავი მოუველი წაველი ძროხები დავობი წაველი ხბორები მოსაყვანა და დავინახე ხროვა რომ მიველი უკვე შეჭმული ძაღლები ესეუდნენ ბავშვი რო ყოფილიყო ქალი ყოფილიყო ვიღაცა ყოფილიყო აი მეც ხო გადავჭი მაგრამ ვიღაცა რო გაივლის უბანში და იმაში შეჭამს აი შეჭამდნენ არ გაუშვებდნენ იგრე ჩვენ უახლოეს დღეებში დღეს ხვალ მიმართავთ სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროს ნებართვას გარემოდან ამ დაცებლების ამოღების შესახებ. როგორც კი ეს ნებართვა მოგვივა, ჩვენ მაშინვე ხელშეკრულებას ვაფორმეთ მონადირეთა ჯგუფთან და აღნიშნული ფაქტის კვალდაკვალ ხდება ღონისძიების ჩატარება, რეიდები დაცებლის გასანადგურებლად. არარაციონალური შეზღუდვა, რომელიც იმედია მალე მოიხსნება, ასე ეხმაურება ეკონომიკის მინისტრი რუსეთთან ფრენების შეზღუდვას და იმედი აქვს, რომ ეს გადაწყვეტილება მალე შეიცვლება. ნათია თურნავა აცხადებს, რომ მას ჯერ არ აქვს კონკრეტული ინფორმაცია, აპირებს თუ არა ოკუპანტის სახელმწიფო ამ შეზღუდვების მოხსნას, თუმცა აცხადებს, რომ ტურისტები რუსეთიდან საქართველოში სხვადასხვა გზით მაინც შემოდიან და ამიტომ შეზღუდვები აზრს კარგავს. ჩვენ ყოველთვის დადებითად შევხვდებით იმას, თუ კი ეს ჩვენი აზრით აბსოლუტურად არარაციონალური შეზღუდვა მოიხსნება და ფრენები აღდგება, იმიტომ რომ ჩვენ იგივე წყლის შედეგებმა დაგვანახა, რომ ჯერ ესეთი საქართველოში მიუხედავად ყველაფრისა ტურიზმი იზრდება, მათ შორის რუს ტურისტებიც ჩამოდიან უბრალოდ სხვა გზებით, სახველეთო გზებით ან არაპირდაპირი ფრენებით მათ გაურთულდათ მართალია ჩამოსვლა, მაგრამ მაინც ჩამოდიან და ეს იმასთვისაც, რომ თვითონ მიზეზი, საბაბი რის გამოც მოხდა ეს აკრძალვა, ანუ თითქოს და უსაფრთხოების თემები აღარ არის დღეს ეს რიგში, იმიტომ რომ თვითონ რუს ტურისტები ჩამოდიან და ადასტურებენ იმას, რომ მათთვის საქართველო არის უსაფრთხო ტურისტული ბაზარი, ტურისტული ქვეყანა. აქედან გამომდინარე, მე არანაირ რაციონალს არ ხედავ ამ შეზღუდვის შენარჩუნების მიღმა. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ყველაზე მასშტაბური სწავლება საქართველოში ჩატარდება. ევროპის მცველი 2020, რომელიც მომავალი კვირიდან აიღებს სტარტს, ბოლო 25 წლის განმავლობაში ყველაზე მასშტაბური სამხედრო სწავლებაა. მასში ჩართულია 18 ქვეყნის შეიარაღებული ძალები, წვრთნაში მონაწილეობს 6000 საბრძოლო მანქანა, 1500 სატრანსპორტო და 2500 აღჭურვილობის მომარაგებელი ეგრეთ წოდებული კონტეინერი. ბალტიის ქვეყნებსა და საქართველოში წვრთნები თებერვლიდან დაიწყება და ივნისის ბოლომდე გაგრძელდება.
შვეიცარიის საკურორტო ქალაქ დავოსში ეკონომიკური ფორუმი იხსნება. ყოველწლიურ შეხვედრებში მსოფლიო ლიდერები, ბიზნესმენები, მეცნიერები და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები მონაწილეობენ. 2020 წლის ეკონომიკური ფორუმის მთავარი თემა და განხილვის საგანი ერთობლივი და მდგრადი მშვიდობა, კლიმატური ცვლილებები, ბიომრავალფეროვნების დაცვა და ტექნოლოგიური ომების თავიდან აცილება იქნება. ღონისძიებაში შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპიც მიიღებს მონაწილეობას. ეკონომიკური ფორუმი 24 იანვარს დასრულდება. ერახში ანტისამთავრობო მიტინგზე შეტაკებას 6 ადამიანი ემსხვერპლა, ათობით კი მძიმედ დაშავდა. რამდენიმე მათგანის მდგომარეობა განსაკუთრებულად მძიმეა. ანტისამთავრობო გამოსვლებში მონაწილეებს პოლიციამ ცეცხლი გაუხსდა. დაზიანებულია ათობით საზოგადოებრივი დაწესებულება და საბანკო ფილიალები. მოსახლეობა პრემიერ-მინისტრს პირობის შეუსრულებლობაში ადანაშაულებს და მის გადადგომას მოითხოვს. ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ აქციების პარალელურად ბაღდადში არსებულ ეგრეთ წოდებულ მწვანე ზონაში კატიუშას ტიპის 3 რაკეტა ამერიკის საელჩოს მიმდებარე ტერიტორიაზე ჩამოვარდა. ინციდენტის დროს დაშავებულთა ან დაღუპულთა შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ ვრცელდება. ჰოლანდიელი მხატვრის ვინსენტ ვან გოგის უიშვიათესი ავტოპორტრეტი, რომელიც წლების განმავლობაში ყალბად ითვლებოდა, ორიგინალი აღმოჩნდა. ამის შესახებ განცხადებას ნიდერლანდების სახელმწიფო მუზეუმის ექსპერტები ავრცელებენ, რომლებიც ტილოს 6 წლის განმავლობაში სწავლობდნენ. შედევრის ორიგინალობაში ეჭვი 1970 წელს მისი შესრულების უჩვეულო სტილიდან გამომდინარე შეიტანეს. გენიალური ჰოლანდიელი მხატვრის შედევრს ნიდერლანდებში მისივე სახელობის მუზეუმში გასამართ ფენაზე წარადგენენ, რომელიც 21 თებერვალს გაიხსნება. სარაგბო კლუბ ლოკომოტივის მთავარმა მწვრთნელმა თემურ ბენდიაშვილმა მთავარის პრესკლუბში პრესკონფერენცია გამართა და რაგბის კავშირში შექმნილ მძიმე მდგომარეობაზე ისაუბრა. ბენდიაშვილის განმარტებით პრობლემები არაკომპეტენტური მენეჯმენტის ბრალია და კავშირში ცვლილებების დროა. ბენდიაშვილმა დააფიქსირა საკუთარი მხარდაჭერა ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატის ირაკლი აბუსერიძის მიმართაც. მთავარის შეკითხვაზე, რატომ არ აფიქსირებდნენ აქამდე პრობლემებს და რატომ გაურბოდნენ ჟურნალისტების კითხვებს და ახლა პრობლემებზე ღიად საუბარი ნიშნავს თუ არა მთავრობის მხრიდან მწვანე შუქის ანთებას, ბენდიაშვილს პასუხი არ ჰქონდა. პრობლემები ძალიან ბევრია, მთავარი არის ის, რომ დაისადგურეს რეგბის სათავეში არაპროფესიონალებმა. არავის პრობლემებზე ხმა არ ამოუღია, როცა პრობლემა იყო. ანუ ეხლა რას ნიშნავს? რატომ სამთავრობო კანდიდატია, მთავრობა მწვანე ანთო და არა, კაცო, მთავრობა სულაგურია. მაინტერესებს, იმიტომ მე თქვენ პირადად გეხვეწებოდი, პირადად გეხვეწებოდი არმიას პრობლემებზე ელაპარაკა, პირადად გეხვეწებოდი იუნკერებს პრობლემებზე ელაპარაკა, მაგრამ არავის ხმა არ ამოუღია და რას ნიშნავს? მწვანე ანთებული უკვე. არა, ეგ არ ვიცი ხლა რა არის ანთებული. ჩვენში მწვანეა, ჩვენ. როცა გეხვეწებოდი. აი ხო თქვით რომ ტიპები ვართ ეგეთები. არა, ეგ გამართლება არა. ნუ რაც მაშინ არ გონია გამართლება, მაგრამ ეგრე იყო. ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში 3 საათზე ბრუნდებით. დროებით.